მაგრამ ჩვენ არ ვიცით სახლი როგორ მოვაწყოთ. ინტერიერი იქნება არ ვიცი როგორ გავაკეთოთ. ისინი სწორედ დამეხმარებიან როგორ მოვაწყოთ ჩემი სახლი. აქსესუარით იქნება ეს, დიზაინით იქნება ეს, ტექსტილით იქნება თუ რა, რაც გინდა. მოკლედ მე მინდა ლაბორატორია ჩემი სახლი. ნამდვილად მე მინდა მოვიწვიო ნინო მამუჩაშვილი ის გახლავთ. აი ეს არის საზოგადოებასთან ურთიერთობის მენეჯერი, ქალბატონი მერი გურული ჩემი სახლის პროექტის მენეჯერი და თიკა საბაშვილი ლაბორატორია ჩემი სახლის მენეჯერი. გამარჯობა. ერთი აქ დამეჭეკით რომელიმე. მოდი აქ მინარიოს ზეპის შევედაროთ მე და შემერე. გამარჯობა. ალა მაგდება შემოგიერთდებით მეც და მაინტერესებს. ლაბორატორია ჩემი სახლი, რომელიც განსხვავებული, აბსოლუტურად განსხვავებულ დიზაინს გვთავაზობს. მე ვარ თქვენი მომხმარებელი უკვე ვიყავი და შევიძინე არაჩვეულებრივი სასაჩუქრე ჭურჭელი, რომელიც სხვათაშორის არ ძვირი არისო, ძალიან ხელმისაწვდომი ფასია, მაგრამ მე იქ ვნახ ძალიან მიყვარს ეს მაღაზიები, სადაც არის სახლის ლამაზი რაღაცები და ისეთი რაღაცები ვნახე, რაც სხვაგან თბილისში არ მინახავს. ანუ თავარი კითხვა მე აქამდე ვიცოდი, რომ ეს იყო მხოლოდ ავეჯის სახლი, ხო? არა, ყველაფერია. ეხლა ყველაფერია და მოდი გვამბეთ რა ხდება ახალი იქ. აი ხე მაყურებელი ხედავს თქვენს მაღაზიას, რომელიც ასევე ძალიან ლამაზია. ეს არის IC არის ყველაზე მასშტაბური პროექტი. 2014 წლის დასაწყისში იდეა საერთოდ ჩაეყარა საფუძველი და ნუ ძალიან მოკლე ვადებში ვფიქრობ, რომ უკვე შევასხით ხორცი ამ იდეას. 29 ნოემბერს შაბათს უკვე ოფიციალურად გავხსნით, გახსნილად გამოვაცხადებთ ამ პროექტს. გვაქვს გრანდიოზული პრეზენტაცია. ვიწოთ პროფესიონალებს, პროფესიონალ დიზაინერებს, არქიტექტორებს და გარდა ამისა უბრალოდ დახვეწილი გემოვნების ადამიანებს იმუშავებენ კლიენტებისთვის, თქვათ მე რომ მოვიდე, მე შემიძლია რომ ავირჩიო თქვათ რომელიღაც კონკრეტული დიზაინერი და მან გამიგონოს ინდივიდუალურად შერჩეული დიზაინის საშუალებას იძლევა ეს ლაბორატორია ყველა მომხმარებლისთვის. ჩვენი პროფესიონალი თანამშრომლები დაეხმარებიან მომხმარებლებს შეარჩიონ თავისთვის საინტერესო მათი სივრცისთვის საინტერესო პროდუქტი. ამაზე უფრო დეტალურად პროექტის მენეჯერები ისაუბრებენ. მე მინდა ვთქვა, რომ უპრეცედენტოა პრაქტიკულად საქართველოში ესეთი პროექტი არ განხორციელებულა. გარდა იმისა, რომ ეს არის საუბარი აქსესუარებზე, ავეჯზე და რაღაც კონკრეტულ ნიტებზე, ეს არის გლობალურად ცხოვრების სტილის. იცით რა, ეხლა მე ყველაფერი მესმის, მაგრამ პრაქტიკულად მე დავინახო. მე მაგალითად ვიყიდე სახლი, ეხლა თქვენ გეკითხებით, როგორც პროექტის მენეჯერებს. გავარემონტე თეთრი კარკასი და საერთოდ სარიელი მაქვს სახლი. მოვდივარ თქვენთან და გეუბნებით, რომ გამარჯობა, სამოთახიანი ბინა მაქვს და საერთოდ აზრზე არა ვარ. თქვათ რა მინდა იმის რა ფერი მინდა, რა მიმდინარეობა მინდა, თქვენ ამას ყველაფერს თქვენით მიკეთებთ? 2000 ადამიანებისთვის არის ჩვენი ლაბორატორია შექმნილი. ეს ფანტაზია არ ყოფნის, ხო? ჩემნაირებისთვის. მიხარიგე. ნებისმიერი ადამიანი აბსოლუტურად ქმნის ეს კერძო სივრცეს თუ საკუთარ სამფლობელს ერთვება ნებით თუ უნებლიეთ რაღაც შემოქმედებით პროცესში. ჩვენი ლაბორატორია ამ პროცესს უფრო თანმიმდევრულს ქმნის და უფრო გადმოაქვს აბსტრაქცია ხელშესახებ გაზომვებაში, რეალობაში. ჩვენთან აგრეთვე თანამშრომლობენ მოქმედი დიზაინერები თბილისის და შეგიძლიათ ჩვენთან ბიბლიოთეკაში დეკემბრიდან მიიღოთ ესეთ მომსახურება, პირადად შეხვდეთ, დაუკვეთოთ კერძო თუ ინდუსტრიული პროექტი. ამას გარდა ჩატარდება კვირაში ერთხელ სემინარები არქიტექტორებისა და დიზაინერებისთვის, როგორც მოყვარულთათვის, ისე პროფესიონალებისთვის. აი ძალიან მნიშვნელოვანია, შეგიძლია მიხვიდე და დაესწრო მოყვარულიც. დიახ, დაესწროთ და მე სამსახურიდან არ წავიდე მაშინია და არ დაიწყო დიზაინერობა. ღიავართ ახალი თანამშრომლობისთვის, ჩვენთვის დღემდე უცნობი დიზაინერებისთვის. ანუ ნებისმიერს აქვს უფლება საშუალება რომ თქვენთან მოვიდეს და იმუშაოს. დიახ, აბსოლუტურად. თუ რამე საინტერესოს ქმნის. თუ რამე საინტერესოს ქმნის. ასევე მასშტაბური დაკვეთების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია განახორციელოთ კერძო დაკვეთები და რაღაცა განსაკუთრებული შევქმნათ. ანუ თქო ტელევიზიის უ შეგიძლიათ იმუშაოთ, სტუდიის მოწყობა მინდა, სიტყვაზე ვამბობ. ნებისმიერი ინტერესი დეკორაციიდან დაწყებული, აი ყველაფერი აბსოლუტურად თავიდან მოვიდა. კი, ეს პროექტი ჯამში გვაძლევს ყველაფრის საშუალებას, რაც შეიძლება რომ ადამიანის წარმოსახვაში გაჩერდეს. ყველაზე მეტად ფუნდამენტური, როცა ეს რაღაცას უსმენს ადამიანი ტელევიზორთან, ყოველთვის საინტერესოა რომ რა ღირს, რა ჯდება, რომ რამდენ შეიძლება, ხო? აი როგორ ფიქრობთ, მე მესმის სოფი, ყველაფერი კარგი რო ძირიღეს, მაგრამ აი მოდი რეკლამის შემდეგ გავიგოთ თუ რა შეიძლება დაждდეს კონკრეტული სამსახური თქვენთან. ვფიქრობ, რომ არც ისე ძვირი. მოკლედ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. პროები. ისე დაბრუნდა პირდაპირ ეთერში და მე ვფიქრობ, რომ შაინინას ყავა მზადა აქ ჩვენი სტუდიაში. ყავა ჩერით ბეკოს მოსადუღებლით, მომზადებულით.
Специальные рецепты. Нам дуло. Специальные рецепты. Мы я мазу говорю. Нам не хмари. Акцент имит омро. Минда гитхат. Это ароматы. Да, чё на Facebook из гвердзе. Нам дуло, та никак суут. Научили влад. Армокцем. Сейчас чем это ара. Маграм мы вичило десят мы мила лаборатория чем сахши ик эсе аргами мас пинзле биарогурт. Шайнина ик мум 100%. Хвала нер чем каприз рагатнера. Ик эсе ламазат чеми путес мери ара чёлу бреви сервиси ак тамс гапорме бисачо кристарат. Маграм тикас мидау итхо тавидан давид. Вот закало пасе бит давид давас руле. Пасе май интересес. Пасе магазет моди тален масштабури шекватит. А ям друс рахтеба. Ай, да уж, двели сахли, макс, а тара макс, тетрик, аркаси, да, двели сахли, да, миндаро, шесть сабами будет, сам двели сахли с гемонебас, радкмаунда, индивидуалури дизайнит. А мы шесть сабами, их бевери, да, двели были не в тимнахе, специалура дизайна. Ах, стилистури гама, Рогорт Авечи, и себе аксессуары, абсолютно раче узгудавы, я рисак могу... Ануразки габугия, палаперише гудзвям нахо. Их неба ес традициули, урбанули, лофти, скандинавиури дизайни, минимализми, небесмир дизайн, ძალიან ბევრი არის. Ახალი სახლი მომიდა. Თუ გამოთვალისწინებთ, რომ დიზაინი, რომელიც დიზაინში, ერთი და იგივე ნივთი სხვადასხვა დიზაინში, სხვადასხვა კონტექსტში ზრუნავს, სრულიად განსხვავებულ დატვირთვას იძლევს, ეს უკვე იღებს, ეს უკვე არის დიზაინერის და ხელოვნებაზე უკვე. Ადამიანი შეიძლება შეცდეს, ეგონოს, რომ ეს ყველაფერი ძალიან კარგად წაიკითხება ერთ სივრცეში და მიტანის შემდეგ ხვდება, რომ ძალიან დიდი შეცდომა დაუშვა, ამიტომ ჯობია, რომ მიმართოთ მათი კვალიფიციურად აგირჩევენ. რაღაცას ამბობდით და შეგაწყვეტინეთ. Чему на твои гамурчара гадс мем гони? Ара, что не лаборатория, а если я в день беру стил с рогорц, как хлопотатика махсена, да, зустат хамиствис ром. Талин Тулиарис, ара профессионалист, сирцис на проекте, ба, чем хавазопт, мокве дизайнеры, пса, та себе, чем тан арсебул дизайнеры, бис профессионал, мом сахуре, бас, ромал та проекте, зирита, дат, ту, чем и авиджетик, не бац, армот генили, гад могет се вас рулят, упасот, да, ам, опеши, да, их мара, Талин Тишера, вот, я скажу, вам холод филизия, тум, тел сакартуэлус. Тел сакартуэлус, да, да, арам холод сакартуэлус. Ара, сас, премиале, бигуак, авиджетал, барате, бигуак, Сире модели с магазина Бигуак, Тбилиси с масштабит, а себе Батумши царе чуэнни проекти цармадген, или сире масштабит, и крагаца цармадген, а шеи дзлеба укомок маребал шеек у нас. Тбилиси гуакс пилиали аркитауэрис бизнес-зонаши, савачро центрши, гардамиса гудвилис кавтерадис гудулши ухсни техла ахал пилиалс, а себе савачро центр карваслаши. Ану моэдэ туку ахал. Вот хоуна царис, икзалем бэврик махмарабелим. Эс саса чукре магазис модели. Небесмертный рост. Не бисмертный рост.
Рамдени ларидан შეიძლება თქვენთან საჩუქრად. Ни кавида ყველანაირი შეიძლება. Шен артқи фаси да кон. 8 ларი. Ай 8 ларат рас იყიდეს ნანიკო რო მოვიდა. Ძალიან ლამაზი ჩაის ჭიქას მაგალითად. ერთცალს. თავისი ლამბა. ამას მოუდა ხა 8 ლარად რო იყიდეს 30 კაციანი სერვისი თავის დანაჩანგლიც და იცით რა მე ვნახე. შეიძლება საკმაოდ ლამაზი ლარნაკები შეიძინოთ სკანდინავიური დიზაინზე. ძალიან ბევრი არჩევანი, დიდი არჩევანია და საკმაოდ მრავალფეროვანი. Ай არაჩვეულებრივი სამზარეულო რო დაძველებული რომელიც მე ჩვენ საუბრობდით რეკლამის დროს რომელიც გადარეული ჩამჭა ისე მომეწონა. მაშინ შედიოდა ძალიან კარგი ტექნიკა. ტექნიკა არის თქვენი ინდივიდუალური შეკვეთით შეიძლება შემოგაქვთ თუ როგორ არის? ტექნიკა მოყვება ჩვენს იტალიურ სამზარეულოებს უკვე შედის ეს ფასში. რაც შეეხება ეკონომიურ ხასს, რომელიც ასევე წარმოდგენილია ჩვენს მაღაზიაში, აქ თანამშრომლობთ ავიჯის ტექნიკის მაღაზიებთან და შეგიძლიათ ნებისმიერ სხვა მოდელს. თქვენ მე თუ მინდა რომ ბეკოს ტელევიზორი მქონდეს სახლში და მინდა რომ თქვენ მაქვს კიდევ მინდა რო შევიძინოთ თქვენ ამის თანაზიარს გაქოს ოქროს სინთეზ გააკეთეთ. ჩვენი სამზარეულოების ძირითადი ნაწილი ზუსტად ბეკოს ტექნიკით არის წარმოდგენილი. აი არ ვამბობ. დიდი ბოდიში თუ შეიძლება კიდევ ერთხელ მითხარ ცადდებარობს ეს თქვენი არაჩვეულებრივი ლაბორატორია რო სრულის შემთხვევაში მაყურებელი და მეც მოვიდე. ყველაზე დიდი ფილიალი მდებარეობს აღმაშენებლის ხეივანში 12 კილომეტრში არსებული ავიჯის მაღაზია ჩემი სახლის ტერიტორიაზე რო გავაფართოვეთ. დიახ, ან 29-ში მოდი კიდევ ერთხელ უთხრათ მაყურებელს. 29-ში გვაქვს დახურული პრეზენტაცია, 29 ნოემბერს შაბათს გვაქვს დახურული პრეზენტაცია პროფესიონალებისთვის, მოყვარულებისთვის და გარდა ამ შემოწოლის სტუმრები იქნებიან იქ, ხოლო 30-დან უკვე ღია კარი ყველა მომხმარებლისთვის და უკვე შეგვიძლია ვითანამშრომლოთ. ძალიან დიდი მადლობა ასეთი კარგი სერვისისთვის, მობრძანებისთვის და მაყურებლებო, წავედით ლაბორატორია ჩემს სახლში, ნახვამდის. ნახვამდის. Carga dos andebudes.